ბატონო გოგა, დღესაც აკავებთ ადამიანებს ბანერების გამო? ბანერების გამო აკავებთ მოქალაქეებს? ანუ დღეს კურსოვზე გაკეთებული გამოკითხვა არის სტანდარტი საზოგადოებრივი წესრიგი, ადმინისტრაციული სამართალდაღრევა არის. რამდენი ადამიანის დაკავებას აპირებთ? ვინც ქუჩაში გამოვა, ვინც პროტესტს გამოხატავს, ყველა ადამიანი უნდა დაიკავოთ ბატონო გოგა. ნახეთ, სხვა ადამიანებიც აპირებენ ანალოგიურ ქმედებას. ერთი ადამიანი დააკავეთ, სხვა ადამიანებსაც დააკავებთ. ბატონო გოგა, თეთრ ქურცელზე გაკეთებული განცხადება არის. ანუ მაგალითად ამ ადამიანს უწერია კი თეთრ ბანერზე, ეს ეხლა დანაშაულია ადმინისტრაციული სამართალდაღრევა. ანუ კი არის ადმინისტრაციული სამართალდაღრევა. არ კითხვებს უსვამ რა, მაგის მეთაჩა. ძალიან გადაღალდი. გუშინდელიც გავცადე. დადგება თუ არა იმ პოლიციელების პასუხისმგებლობა, რომლებიც გუშინ ძალადობრივი გზით აყავებდნენ მოქალაქეებს. თქვენ ხო ხედავდით ამას ბატონო გიპასუხებ კი ბატონო, გისმენთ. თქვენ არ გინახავთ როგორ აკავებდნენ გუშინ მოქალაქეებს? არ მინახავს და არ ყოფილა. არ გინახავთ, უბრალოდ არ გინდათ რომ დააფიქსიროთ ბატონო გოგა. საზოგადოების დიდმა ნაწილმა ნახა თუ რა მეთოდებით ხდებოდა მოქალაქეების დაკავება. გამოძიება არის დაწყებული გაუსამართლო.